სამ ვითეთერში დღის მთავარი საინფორმაციო გამოშვება ახალ სტრაზე თორნიკე კვერენჩილაზე წარმოგიდგენთ დღეს გამოშვებაში თქვენ ნახავთ. იდგორობა მხოლოდ ნაციონალებისთვის და პოლიციისთვის გადაცემული სპეციალური სიები, რატომ ვერ მოხდნენ მსურველები დიდგორობაზე. რა მანქანების ნომრების გვწერია, უშვებთ მხოლოდ ამ მხოლოდ იმ მანქანებს. ეს ხალხი არ არის სიაში. საცობი არისო პირველ რიგში ესე გითხრეს, თუმცა შემდეგ აღმოჩნდა, რომ ეს არის პრევენციულ ზონებს იღებენ იქ. სხვა მარშრუტებმა გაიარეს უპრობლემოდ, ანუ მარშრუტებმა, რომელიც დაწერია ხუთიანი ფარზე. ბიძინა ივანიშვილი ბაღდადში ქართული ოცნების ლიდერი მოსახლეობას ცენტრალურ მოედანზე შეხვდა. თქვენ ნახეთ, რომ ამ პატარა რეგიონში მობილიზებული იყო აბსოლუტური უმრავლესობა, ლამის მთელი ბაღდათი იყო გამოსული. ჩვენაც დავკიდით ბაღდათელებს, აუცილებლად შეუსრულებთ. ძიმე საყოფაცხოვრებო პირობები ფოცხო ეწერში ახალგაზრდების სოფელს დოვებენ. არც იქნება, რატომ ფიქრობთ, რომ არის და იქნება? სადმე არის მანახემე გისმი და რუგი? სად არის დასაქმება? თითქმის 1 საათია რიკოთის უღელტეხილთან ხანძარს ვერ აკრობენ. ხანძარი ბენზინგასამართის ხანძარი ავტოცისტერნის აფეთქებამ გამოიწვია მძღოლი ადგილზე გარდაიცვალა. შემთხვევის ადგილზე ჩემი კოლეგა ნოდარ სხიპლაძე მუშაობს და ჩვენ მას გადაცემის მსვლელობისას პირდაპირ ეთერში ჩავრთავთ. ახლა კი განვაგზობთ გამოშვებას. დიდგორობა მხოლოდ ნაციონალებისთვის, პრეზიდენტმა და ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებმა დიდგორობა მარტო იზეიმეს წყლის გადასახვევთან დილდან მობილიზებული იყო საპატრულო პოლიცია. ისინი დიდგორობაზე ასვლის მსურველებს დასრების საშუალებას არაძლებდნენ. პოლიციელების განცხადებით, მათ ნაციონალური მოძრაობის მიერ გადაცემული სიები ჰქონდათ. ხონიზების დასრულებამდე კი ისინი სხვა მანქანებს არუშებდნენ. საპატრულო პოლიცია იყო მობილიზებული წყლის გზატკეცილზეც, მიუხედავად იმისა, რომ ქართული ოცნების მხარდამჭერები ფეხით გადაადგილდებოდნენ, პოლიციამ ისინი მაინც არ გაატარა. დიდგორობა ხალხური რელიგიური დღესასწაულია, სადაც სხვადასხვა ღონისძიებები იმართებოდა. თუმცა დღესასწაული მხოლოდ ნაციონალურმა მოძრაობამ და მისმა მომხრეებმა აღნიშნეს. კოალიცია ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთა და პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერი კახა კუკავა საპატრულო პოლიციის ცოცხალი კედლის მიღმა აღმოჩნდა. სამრცხვინო არის რაც ხდება ეხა დღეს დიდგორის ველზე, როდესაც ქართველებს არ უშვებენ და სელჯუკები ზეიმობენ იქ, თუ რა ვიცი, გლოვობენ. შეიძლება ეხა ზუსტად არ აღგვაქვს დაკვირვების საშუალება. ჩვენი ყველა მარშრუტკა გაჩერებულია, აი ბიჭები ეხა მოდიან ფეხით, მაგის გამო ძალიან შორიდან მოდიან სხვათა შორის. და რა ვიცი, არ არის ნორმალური, მე მგონი, რომ დიდ დღესასწაულზე არ უშვებენ ადამიანებს და ჩვენთვის თუ არის ის, რომ გვაჩერებენ და ყრიან მარშრუტკები და გვიჯარიმებენ, ხო ესენი აი თავისუფლად შედიან. დიდგორისკენ მიმავალი კოალიციის თითქმის ყველა სამარშრუტო ტაქსი საპატრულო პოლიციამ საჯარიმო ავტოსადგომზე გადაიყვანა, თუმცა ოცნების ახალგაზრდული ფრთა დანიშნულების პუნქტამდე ფეხით მივიდა. ქვევით არისო საცობიო, ამის გამო გაგვაჩერეს ეს მარშრუტები ყველანი, რომელიც წამოვედით აქ დიდგორობაზე დასასრებად, მისასვლელად. საცობი არისო პირველ რიგში ესე გითხრეს, თუმცა შემდეგ აღმოჩნდა, რომ ეს არის პრევენციულ ზონებს იღებენ იქ. სხვა მარშრუტებმა გაიარეს უპრობლემოდ, ანუ მარშრუტებმა, რომელიც დაწერიათ ხუთიანი ხარზე. დიდგორის გადასახვევთან მდგარი პოლიციის თანამშრომლების თქმით, მათ ნაციონალურმა მოძრაობამ კონკრეტული მანქანების ნომრების სია გადასცა და სხვა ტერიტორიაზე ვერ შეუშვებდნენ. რა სიებში წერია, რა მანქანების ნომრების გვწერია, უშვებთ მხოლოდ ამ მხოლოდ იმ მანქანებს. ეს ხალხი არ არის სიაში. ორჩება, ღონისძიება და შემდგომ შეგზანდებიან და აღნიშნავ. და სია ვინ გადმოგცა? ჩვენ გითხარით ერთხელ უკვე გაგეცეთ. და სია ვინ გადმოგცა და გარკვეულად? თვითონ რა სია ვინ გადმოგცა? თვითონ პარტია. რომელმა პარტიამ? ნაციონალურმა მოძრაობამ. ოცნება არ უნდა იყოს არა. წერილი ქონდა და იმ წერილში რა ნომრებიც არის მითითებული, უშვებთ მხოლოდ ამ მხოლოდ იმ მანქანებს. დიდგორობა, რომელიც სახალხო დღესასწაულია, წელს მხოლოდ ნაციონალურმა მოძრაობამ იზეიმა. დიდგორობის მსგავსად მოსახლეობა სახალხო დღესასწაულის შუამთობა აჭარის მაღალმთიანშიც მხოლოდ ნაციონალურმა მოძრაობამ და პრეზიდენტმა სააკაშვილმა მიულოცა. 2012 წლის 4 აგვისტოს სოფელ ბეშუმში დღესასწაულზე ჩასულ ბიძინა ივანიშვილს ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებმა მოსახლეობასთან შეხვედრის საშუალება არ მისცეს. ხელისუფლების მხარდამჭერები აგრესიულად ექცეოდნენ ჟურნალისტებსაც. დიდგორში იქ, სადაც საპატრულო პოლიციას გზა ჰქონდა გადაკეტილი და კოალიციის ახალგაზრდული ფრთის წევრებს არუშებდნენ, ქართული ოცნების მაისურებში გამოწყობილი რამდენიმე ნასვამი ქალბატონი გამოჩნდა. ისინი KK Info-ს ჟურნალისტებს ინტერვიუს აძლევდნენ და პატრულის თანამშრომლებს ესაუბრებოდნენ. ქალბატონები აცხადებდნენ, რომ ისინი ქართული ოცნების წევრები იყვნენ და მათ იქ მისვლისთვის საათში 100 ლარი გადაუხადეს. ერთ-ერთი ქალბატონი, რომელმაც ვინაობის გამხელა არ ისურვა, აცხადებს, რომ ოცნების მაისური თავად შეიძინა. გადამიხე კარგად აგერავა რა. რალი აკამდე არ იყავდი ხარ თუ მოხდა მას როდესაც უნდა დაწყებული იყოს ჩვენი ღონისძიება ნაციონალური მოძრაობის მიერ დაგეგმილი პროვოკაციის შედეგად და გამომდინარე სხვა მდგომარეობაში ქალბატონები როდესაც ხელში უკავია ხანდახან მედია საშუალებას რომელთანაც ამოვიდნენ აძლევენ ინტერვიუს რომ ასლარიანები მოუხსეს და ღებულობთ აქციაში მონაწილეობას ვერ გვეუბნებიან ვის იცნობენ ქართულ ოცნებაში ვერ გვეუბნებიან ვინ გამოგზავნათ აქ აბსოლუტურად არის ქარვიდან ბოლომდე დაგეგმილი პროვოკაცია
სულთ ამ პროვოკაციაში ახალგაზრდები ჩართო. კი, გადაფიქრი ზედავა და მოვედი. საქართველოს მიყვარს და მოვედი. გადაწყვიტა იქნება რა. და რა ხდებოდა დიდგორში მას შემდეგ რაც ახალხო ზემი პრეზიდენტმა დატოვა პირდაპირ ეთერში გვანცა პაპავაძე ისაუბრებს. მას შემდეგ რაც პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა დიდგორის ველი დატოვა, ჩვენს გადამღებ ჯგუფს საშუალება მიეცა, რომ ტერიტორიაზე შესულიყო და იქ მყოფა ადამიანებს გასაუბრებოდა. აღმოჩნდა, რომ ქართული ოცნების წევრებთან ერთად იქ არ შეუშვა შავფაროსნები, რომლებიც ღონისძიებისთვის ორი კვირის განმავლობაში ემზადებოდნენ. ისინი მათ სპეციალურად დაგეგმილი ჰქონდათ პროგრამა და აპირებდნენ საბრძოლო ილეთების გაცოცხლებას, თუმცა იმის გამო, რომ საპატრულო პოლიციამ ისინი ტერიტორიაზე არ შეუშვა, ღონისძიება ჩაიშალა. შავფაროსნები ამბობენ, რომ დიდგორობა ეს არის სახალხო დღესასწაული საოლი და წლების განმავლობაში დიდგორის ველზე მისვლა ყველა მსურველს შეეძლო, თუმცა წელს გამონაკლისი მოხდა. არ შემოგვიშვეს. მარტო ჩვენ კი არა, ჩვეულებრივი მოქალაქეც არავის არ შეუ არავის არ უშვებდა შიგნით. სიები ყონდათ რაკეტებული მანქანის ნომრებით, რომ ეს შეიძლებოდა შეშვებულიყო, ეს შეიძლებოდა არ შეშვებულიყო. ეს არის ჩემი მიწაწყალი. ჩემი წინაპრების სისხლით არის მორწყული მთელი ეს ტერიტორია და ყველა მკეთილი ინებოს და ნუ შეეხება იმ სიწმინდეებს, რაც ქართველებს გააჩნია რა. ყველას აქვს უფლება აქ მოსვლის. ხონისძიების დასრულების შემდეგ ტერიტორიაზე ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები ნასვამ მდგომარეობაში იმყოფებოდნენ. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ მათ ხელში ერთნაირი საჭმლის სელოფნები და ერთნაირი ღვინის 5-ლიტრიანი ჭურჭელი ეკავათ. რაც შეეხება მაისურებს, ისინი ამბობენ, რომ მაისურები მათთვის არავის დაურიგებია და ისინი თავად შეიძინეს, თუმცა ვერასახელებენ თუ სად შეიძინეს ისინი მათ. ასე იმობთ და ვინ დაგპატიჟა თამონიციებაზე? დიდგორობას გილოცავთ ხალბატონო. მეც გილოცავთ, ვინ დაგპატიჟა თამონიციებაზე? ჩვენ საკუთარმა თავმა. მაისურები ვინ დაგილიგათ? ჩვენით ვიშოთ. ჩვენით ვიყიდეთ. სად იყიდეთ? გავაკეთეთ სახლატეთ. პრეზიდენტის წასვლის შემდეგ ინციდენტი მოხდა ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებს შორის, კერძოდ მათ ერთმანეთში კამათი მოუვიდათ, თუმცა საპატრულო პოლიციამ სიტუაცია მალევე განმუხტა. მადლობა გვანცა, ეს გვანცა პაპავაძე იყო. მე მინდა ყველას შევახსენო, რომ აქაურ ველზე ჩვენთან ერთად მაშინდელი ნატო იდგა ჯვაროსნული ლაშქარი, რომელიც ჩვენთან ერთად იცავდა საქართველოს თავისუფლებას ამ ხუთჯურიანი დროშის ქვეშ. ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა დიდგორობის დღესასწაულზე სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. როგორც პრეზიდენტის თქმით, პრეზიდენტმა განაცხადა, დიდგორობა მისთვის ხუთ ძირითად პრინციპთან ასოცირდება. ამიტომ მათი აგრესია იყო პასუხი ჩვენ საქართველოსში არაზოს არ შეშენებულ რამდენიც აშენდა ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ვარდების რეულის შემდეგ. დავით აღმაშენებლის შემდეგ არაზოს საქართველოში ასეთი აღმშენებლობა როგორ ჩვენ ეპოქაში არ ყოფილა. ჩვენ ამ რეფორმებს მიუყვათ ბოლომდე, ჩვენ გავიმარჯვებთ და აუცილებლად ეს რეფორმები იქნება ბოლომდე. და მეხუთე პრინციპი, ეს არის გამარჯვება, ნებისმიერ ფასად გამარჯვება. რამდენი ლიპარით ბაღვაში არ უნდა გამოგვიყონონ, იმდენი დავითი დაიბადება, რამდენი შულავერის კომიტეტი არ უნდა გამოგვიყონონ, იმდენი ახალი დიდგორი შეიქრება, ჩვენი დიდგორი კიდევ წინ არის, ჩვენ აუცილებლად მივიყვანთ ბოლომდე დაწყებულს, ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ, ჩვენ აუცილებლად გავაერთიანებთ საქართველოს და ჩვენ აუცილებლად გვექნება ბედნიერი მომავალი. დიდი მადლობა მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა, რომ ამდენი ხანს, ბევრი ხანს ერთად ვართ, შეუპოვრები ვართ და ჩვენ გავიმარჯვებთ. ამა თქვენიც. ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი ბაღდათის მოსახლეობას დღეს ცენტრალურ მოედანზე შეხვდა. ივანიშვილთან ერთად იმყოფებოდნენ ქართული ოცნების ლიდერები. შეხვედრაზე ყურადღება გაამახვილეს იმაზე, რომ მომავალი არჩევნების სახით საქართველოს დიდი გამოცდის ჩაბარება მოუწევს. ბიძინა ივანიშვილი ადგილობრივებს დაპირდა, რომ ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ მთავრობა ხალხის კეთილდღეობისთვის ყველაფერს გააკეთებს. კიდევ რა განცხადებები გააკეთა კოალიციის ლიდერმა პირდაპირ ეთერში მირიან გორგოძე ისაუბრებს. მირიან, მოგესალმებით.
დიახ, ბიძინა ივანიშვილის შეხვედრა ბაღდათ მოსახლეობასთან დაახლოებით 1 საათი წინ დასრულდა. შეხვედრა გაიმართა ბაღდათის ცენტრალურ მოედანზე. ბიძინა ივანიშვილმა, რომელიც შეხვედრაზე ქართული ოცნების რამდენიმე ლიდერთან ერთად მოვიდა, მიმართა რა თქმა უნდა ბაღდათელ მოსახლეობას. პირველ რიგში მან დღევანდელი დიდგორობის დღესასწაული მიულოცა ხალხს და აღნიშნა, რომ თუკი დიდგორის ომის დროს 1121 წელს მთავარი მტერი საქართველოსთვის იყო თურქ-სელჩუკები, ამ დროისთვის საქართველოს მთავარი მტერი არის მაგალითად დემოგრაფიული პრობლემები და ზოგადად ის სოციალური ფონი, რომელიც ქვეყნის წინაშე, რომელიც ქვეყანაში არსებობს. მან განმარტა ისევე როგორც მთელ საქართველოსშიც, ბაღდადში ზუსტად იგივე მდგომარეობაა და ბაღდადში ნომერ 1 პრობლემად მისი არის, რა თქმა უნდა, როგორც მთელ საქართველოში უმუშევრობა რჩება. ბიძინა ივანიშვილის განცხადებით, როდესაც ქართული ოცნება არჩევნების შემდეგ ხელისუფლებაში მოვა, უკვე მეორე წელს, შეიძლება პირველ წელს ყველა ადამიანი რა თქმა უნდა დასწრდეს, თუმცა ხელისუფლებაში მოსვლის მეორე წელს ყველა ადამიანი იგრძნობს, რომ შეიქმნება ყველა შესაძლებლობა და პირობა იმისათვის, საქართველოს ყველა მოქალაქე ღირსეულად დასამდეს. ბიძინა ივანიშვილმა მიმართვის დროს ასევე რა თქმა უნდა გააკეთა განმარტებები განათლების სისტემაში არსებულ სიტუაციაზე. მან აღნიშნა, რომ ამ სფეროში ძალიან ბევრი პრობლემებია და აძლევა ქართულ ახალგაზრდებს ღირსეული განათლების მიღების საშუალება და ისინი ამის გამო საზღვარგარეთ მიდიან. ასევე ისაუბრა ჯანდაცვის სისტემაზეც პრობლემაზე და მთავარი პრიორიტეტი მისთვის იყო სოფლის მეურნეობის განვითარება. მისი თქმით, ყველაფერი უნდა გაკეთდეს ისათვის, რომ გლეხს საშუალება მიეცეს ქართულ სოფლებში შექმნას თავისი პროდუქცია და სწორედ საქართველოში აღორძინდეს სოფლის მეურნეობა და საქართველოში წარმოებული პროდუქცია გავიდეს ქვეყნის გარეთ. ძალიან თბილი ხალხი იყო მისული. მე ვფიქრობ, რომ ძალიან გულწრფელი და ძალიან საყვარელი შეხვედრა ჰქონდა. თქვენ ნახეთ, რომ ამ პატარა რეგიონში მობილიზებული იყო აბსოლუტური უმრავლესობა, ლამის მთელი ბაღდათი იყო გამოსული. ჩვენ რაც დავპირდით ბაღდათელებს, აუცილებლად შეუსრულებთ. მართლაც ძალიან კარგი მაჟორიტარობის კანდიდატი, ძალიან კარგი წინამძღოლი. მე ვფიქრობ, ის იყო გამარჯვებული, იმდენი ხალხი იყო ეს მოსული ხარდასაჭერად. ყველაფერი კარგად იქნება. შეხვედრაზე უნდა აღინიშნოს, რომ იმყოფებოდა ეგრეთ წოდებული მედია ჯგუფის წარმომადგენლები, როდესაც შეხვედრის შემდეგ ბიძინა ივანიშვილი ცდილობდა სხვადასხვა მედია საშუალებებისთვის კომენტარი გაეკეთებინა, ეგრეთ წოდებული მედია ჯგუფის წარმომადგენლები მივიდნენ ბიძინა ივანიშვილთან და გაუკვეველი შინაარსის შეკითხვებს აძლევდნენ და შეიქმნა ისეთი შთაბის ცდილება, რომ მედია ჯგუფის წარმომადგენლებს უფრო აინტერესებდათ არა პასუხები მათ მიერ დასმულ კითხვაზე, არამედ მათი მთავარი მიზანი სწორედ ბიძინა ივანიშვილისთვის და აგრეთვე იქ არსებული მედია ლებებისთვის ხელის შეშლა იყო. დღევანდელ შეხვედრასთან დაკავშირებით მოსახლეობის განწყობები. ნახეთ რა თქმილი ხალხია და რა საყვარელი ხალხი იყო. აი ერთ კითხვას უპასუხობ დაგელოდეთ. კითხვას უპასუხობთ და დამელოდეთ. არცეთ კითხვას არ დავწერთ მას. თქვენ მზადდებით დემოკრატია. ნახეთ რო კითხვა დამისვა. ნახეთ რო კითხვა დამისვა. შეიძლება რო უპასუხო? თქვენი მილიონები დაფინანსებული ეკატერინე დიბლაძე ახალზე მე რა უნდა მეშონა? მართლა გადაუხადეთ? მართლა გადაუხადეთ ეკატერინე მილიონები? ბატონები, ახლა თქვენ შეერთეთ კიდე მე სამნი ხარ, სამნი. აბა მიდი. ბატონები, აბა მიდი სამნი, აბა მიდი. ბატონ, ეკატერინეს მართლა გადაუხადეთ მილიონები? აბა თქვენ ერთმანეთს ელაპარაკეთ ჯობია, რა სამიონი. ამ დაბრკოლების მიუხედავად ბიძინა ივანიშვილმა ჩვენ განაღვთ გუფთან გასაუბრება მაინც შეძლო. ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა კომენტარი ნინო ბურჯანაძის ბოლოდროინდელ განცხადებასთან დაკავშირებით. მე შეგახსენებ, ნინო ბურჯანაძე გააკეთა განცხადება იმის სახებ, რომ მისი პარტია არჩევნებში მონაწილეობას არ მიიღებს. მე ვთვლი, რომ ნინო ბურჯანაძე ამ განცხადებით დაამტკიცა, რომ ის აზროვნებს სახელმწიფოებრივად, ეს არის სახელმწიფოებრივად მოაზროვნე პოლიტიკოსი. და იმის შემდგომ ბევრი კითხვები რომელიც ჩვენ გაგვაჩნდა ნინო ბურჯანაძის მისამართი, ძალიან ბევრი კითხვის პასუხი გაეცა დღევანდელი მისი პოზიციით. ქალბატონი ნინოს პოზიცია არის აბსოლუტურად გასაგები, აბსოლუტურად პატრიოტული თუ გნებავთ. ძალიან ღირსეული, ძალიან ღირსები. ახლა ბიძინა ივანიშვილმა თანხლებ პირებთან ერთად ბაღდათის ტერიტორია უკვე დატოვა. წასვლის წინ მან ბაღდათელ ხალხს მიმართა და თხოვა, რომ 1 ოქტომბერს არჩევნებში ღირსეული არჩევნები გააკეთონ.
მადლობა მერიან ბაღდათიდან მერიან გორგოზე საუბრობდა. საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრალურ სასნობარო ლაბორატორიას რიჩარდ ლუგარის სახელი მიენიჭა. ლაბორატორიისთვის სახელის მინიჭების ცერემონიაში ლუგართან ერთად მონაწილეობა საქართველოს პრეზიდენტმა და ამერიკის თავდაცვის მდივნის თანაშემწემ ენდრიუ ვებერმა მიიღეს. ლუგარის განცხადებით მისთვის დიდი პატივია, რომ ლაბორატორიას მისი სახელი ეწოდა. მისივე თქმით, ქართველებთან მეგობრობა, თანადგომა და პარტნიორობა მისთვის ბევრს ნიშნავს სიტყვით. საზოგადოებას მიხეილ სააკაშვილმა მიმართა და განაცხადა, რომ აღნიშნული ლაბორატორია ბევრ მეცნიერს გაზრდის. დღესვე ლუგარმა და ვებერმა დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ადმინისტრაციული შენობის მშენებლობას ჩაუყარეს საფუძველი. ამერიკელებს არ ეშინიათ პირიქით უნდათ ამ დონის ტექნოლოგიური ინვესტიციების ჩადება მის მეგობარ მოკავშირე ქვეყანაში, იმიტომ რომ ეს არის ასევე ინვესტიცია საქართველოს გეოდემომავალში. ეს იმათ გასაგონათვალო ვიცი ძახს, რომ რა განსხვავება ამერიკა რუსეთში? ძალიან დიდი განსხვავება. საქართველოს თავრობის თავი აქცენტი არის ახალ მაგალ ტექნოლოგიებზე, ჩვენ გვიზა ახალი სისტემების, ახალი ხალხის დასთა, ახალი რაღაცების შექმნა, ინოვაციების გადასვლა. ტექნოლოგიური უნივერსიტეტს ვაკეთებთ ამერიკელებთან ერთად. ჩემთვის ბევრს ნიშნავს მეგობრობა, თანამშრომლობა და პარტნიორობა ქართველებთან. მე მუშაობდი, რომ გაგვენეიტრალებინა ის მასობრივი მარაგი ქიმიური თუ ბიოლოგიური მასალებისა, რომელიც იყო ყოფილ საბჭოთა კავშირში მომარაგებული. ნანლუგარის პროგრამა ეს თანამშრომლობა და ჩართულობა იმისთვის, რომ ერთობლივ მიზნებს მივაღწიოთ. ხელი შეუშალოს და ავიცილოს დაავადებები. ლუგარის ცენტრი წარმოადგენს მყარ კავშირს ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის. In the entire region ეს ნამდვილად უნიკალური ცენტრი გახავთ, რომელიც თავისი ხასიათით რეგიონში პირველია. იგი ხელშეუწყობს განსხვავებულ ინფექციებზე მუშაობას, არსებული ვირუსების შესწავლას, ასევე უზრუნველყოფს საზოგადოებრივ და ცხოველთა ჯანდაცვას. მას აქვს პოტენციალი მოემსახუროს მთელ შავი ზღვის რეგიონს. ამერიკელი სენატორი რიჩარდ ლუგარი ოპოზიციის წარმომადგენლებს თბილისის მერიოთში შეხვდა. შეხვედრიდან გამოსული პოლიტიკოსების განცხადებით საუბარი ოქტომბრის არჩევნებს შეეხო. როგორც ირაკლი ალასანიამ აღნიშნა, ამერიკის შეერთებული შტატები განსაკუთრებული ყურადღებით არჩევნების შემდგომ ხმის დაცვის პროცესს დააკვირდება. როგორც ალასანიამ ჟურნალისტებს განუცხადა, მნიშვნელოვანი აქცენტი წინასაარჩევნო კამპანიის მონიტორინგზეც გაკეთდება. შეხვედრა დაახლოებით 1 საათს გაგრძელდა და მას კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენელი თედო ჯაფარიძე, დავით უსუფაშვილი, ირაკლი ალასანია და ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის ლიდერი გიორგი თარგამაძე დაესწრნენ. თავი რასაც გაუსვა ხაზი სენატორმა არის, რომ განსაკუთრებული ყურადღები დააკვირდებიან, როგორ დაითვლიან არჩევნების დღეს იმ ხმებს, რომელიც განაწილდება პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, პარტიებს შორის. ჩვენ ვისაუბრეთ რუსეთის ოკუპაციაზე, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის, რომ ამერიკის შეერთებული შტატები და განსაკუთრებით სენატორი ლუგარი უჭერს მხარს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, რუსეთის ჯარების გაყვანას ჩვენი ქვეყნის ტერიტორიიდან. ვისაუბრეთ ეკონომიკაზე და აუცილებლად აღინიშნა, რომ არც ერთი წრე საზოგადოების არ უნდა დარჩეს თამაშგარემ მდგომარეობაში. ამ არჩევნებში ქართული საზოგადოების მთავარი სურვილი და ამოცანა მივახციოთ მნიშვნელოვან ცვლილებებს ერთიანი საქართველოსთვის, ყველა თავობისთვის. ეს გვესმის ყველას კარგად, ვინც ერგვება საქართველოს პოლიტიკაში. ეს ესმით კარგად ჩვენს ამერიკელ მხარდამჭერებს, რომლებიც გულშემატკივრობენ საქართველოს დემოკრატიულ მომავალს, გულშემატკივრობენ ერთიან საქართველოს ყველა თავობისთვის და ბატონი ლუგარი სწორედ გახლავთ ის სენატორი, რომელიც მათ შორის 2008 წლის ომის პერიოდშიც კი იყო ჩამოსული საქართველოში ჩვენს მხარდასაჭერად. თბილისიდან 3 წლის წინ სამეგრელოს ერთ-ერთ მაღალმთიან სოფელ ფოცხოეწერში ჩასახლებული დევნილები დღემდე დასაქმების მოლოდინში არიან. ახალგაზრდებმა სოფელი უმუშევრობის და მკაცრი კლიმატის გამო დატოვეს. იქ ახლა მხოლოდ მოხუცები პენსიის იმედად ცხოვრობენ. ნახეთ ფოცხოეწერის ყოველდღიურობა ჩვენს რეპორტაჟში. როგორ ცხოვრო? ცხოვრება ქვია მა? ცხოვრება თუ ქვია? ეს ერთი პური ესვა, ერთი ჭამით არ გეკოფა და მე ორ დღე უნდა ვიმყოფინო ეს. პატიმარსა ცოტა მეტი უფლებები ვიჭრი ჩვენ. ვისაც წასვლა შეეძლო, ამ ადგილს დიდი ხნის წინ გაეცალა. სოფელში ძირითადად პენსიონერები დარჩნენ, სულ რამდენიმე ადამიანი. მთავარი პრობლემა აქ უმუშევრობა. როგორც თავად ამბობენ, მიწა რთული დასამუშავებელია, კლიმატი მკაცრი. სხვა სამსახური კი დევნილებისთვის ხელისუფლებას არ შეუთავაზებია. სამუშაო მომავალშიც რომ არ იქნება, ამას დევნილების ჩასახლების კოორდინატორიც ადასტურებს. არც იქნება, რატომ ფიქრობთ, რომ არის და იქნება? სადმე არის, მანახემეთ გისმინდა რომ გითხრა. დასახლება. სად არის დასახლება? ეს კალბატონი ხელისუფლებისგან დახმარებას უკვე მესამე წელია უშედეგოდელის. ფოცხოეწერში დაუკითხავად გადმოასახლეს, თუმცა დღემდე ბინა საკუთრებაში არ გადაუციათ. ტოლთა და განსახლების სამინისტროში, ასევე პრეზიდენტის ადმინისტრაციაში წერილები რამდენჯერმე დატოვა, თუმცა ფოცხოეწერის ყოველდღიურობით არც მინისტრი და არც პრეზიდენტი არ ინტერესდებიან. მე საკაშვილთან კიდე მე ვთქვი, ერთი შესვლა მინდა ნახო. არა, ის ხო ამბობს, რომ ჩემ შუა არავინ არ დადგესო.
შემოვიჩვი ჩემთან, არავინ მეუდა არ არისო ახლა მიღებაო, არ აქვს მაგას მიღება. განცხადება დატოვეო. დავტოვე განცხადება. ხუცებო. ამ ქალბატონმა პრეზიდენტის სახელზე წერილი სულ მცირე 7 ჯერ დაწერა. 1 2 3 4 5 6 7 სოფელს პოეტი წყავს. ამბობს, რომ ფოცხოეწერი ადამიანებისგან მიტოვებულ ჯოჯოხეთს გავს, მაგრამ მიუხედავად ამისა განცხადებების ნაცვლად პრეზიდენტის სახელზე მხოლოდ ლექსებს წერს. აღიარებს, რომ პენსია თვიდან თვემდე არ ყოფნის, მაგრამ მისი მუზა მაინც მიხეილ სააკაშვილია. ასეთ გაზარცულ ქვეყანას კიდევ კარგად მიუძღება მისცემოდეს ჩვენს პრეზიდენტს აღმაშენებისა ძა სიბზნე ჯულაშვილისა და სიმხრე გორგასისა. სიალა ფიფიას ლექსები ადრე სოხუმის გაზეთ კომუნისტურ შრომაში იბეჭდებოდა. ქალბატონი წუხს, რომ დღეს მისი პოეზიით არავინ ინტერესდება, ისევე როგორც მისი ცხოვრებით ფოცხოეწერში. და ჩვენ კვლავ ვუბრუნდებით აფეთქებას რიკოთის უღელტეხილზე და სატელეფონო ხაზზეა ნოდარ სხირტლაძე. ნოდარ, რა ვითარება ამ დროისთვის უღელტეხილზე და ცნობილია თუ არა შენთვის დამატებით დეტალები? უკვე 1 საათზე მეტი არის მეხანძრეები რიკოთის უღელტეხილზე ხანძრის შაქროვას ცდილობენ. ხანძარი გამოიწვია ცხელადი აირის დატვირთული სისტემის გადაბრუნება. ცხელადი აირის დატვირთული სატრანსპორტო საშუალებების მძღოლმა საჭირო დაიმორჩილა, შეეძა ხამსაც გადაბრუნდა და აფეთქდა. აფეთქების შედეგად რამდენადაც ამ დროისათვის ცდილდება ინფორმაცია დაღუპული არის მძღოლი. ამ დროისათვის ორივე მიმართულებით, როგორც თბილისის ისე დასავლეთის მიმართულებით გაზე მოძრაობა არის პარალიზებული. მეხანძრეები ახლაც ამ თვისებში ცდილობენ ხანძრის შაქროვას, რადგან არის საფრთხე იმისა, რომ ხანძარი გაუსწრდეს წყლის მასივზე. სხვა დაღუპულების ან დაშავებულების შესახებ ინფორმაცია ამ თვისებში არ ვრცელდება. როგორც ადგილობრივები ამბობენ, საუბარში სატრანსპორტო საშუალება ეკუთვნოდა ერთ-ერთ ირანულ კომპანიას და შესაბამისად მისი მძღოლიც იყო ირანელი. მადლობა ნოდარ, პირდაპირ ეთერში ტელეფონით ნოდარ სხირტლაძე საუბრობ და შეგახსენებთ, რომ ეხლა კი განუგზობთ გამოშვებას. ახლა ჩვენს ეთერში რეკლამის დუა, რამდენიმე წუთში კი თქვენ ნახავთ. არათანაბარი პირობები სტუდენტებისთვის, სტუდენტური ბარათით გათვალისწინებული ფასდაკლებები სარგებლობას ქუთაისელი სტუდენტები ვერ ახერხებენ. მოლოდინი უფრო მეტი იყო და შედეგად უფრო მცირესია დაიდა ფასდაკლების საშუალებების, რომლებიც ჩვენ მოგვეწა სტუდენტებს, განსაკუთრებით კი ჩვენ ქალაქში. თბილისის სარგებლე და სიმართლე გითხრათ, ძალიან დამწვაგული. მარტოხელა მოხუცი, რომელსაც სოციალური შემწეობა ხუთლარიანი გასამრჯელოს გამო მოუხსნეს. პოლისსაც მოგიხსნით, აღარც პოლისი მეკეთებაო, იმიტომ რომ დასაქმდი შენ უკვეო და არ უნდა დასაქმებულიყავიო. რახან მე ვთქვი, რომ მეზობლებს ხანს მიდირჩევაში, ჩინაში ვეხმარები ხან ბუმბულის წეცვაში და ხუთმანეთ მაძლევენ მეთქი. ჯერ სამსახურიდან გათავისუფლება და შემდეგ სხვა თანამდებობაზე აღდგენა, ისე რომ ამის შესახებ თავად გათავისუფლებულმა და ისევ აღდგენილმა პირმა არაფერი იცის. ახალგორის მოსწავლე, ახალგაზრდობის სახლის დირექტორი თამარ მეარაყიშვილი დღემდე ამაუცდილობს სასამართლოს გზით ახალგორის გამგეობის ბრძანების ბათილაცნობას და სამსახურში აღდგენას. როგორც ის მეცხრე არხთან საუბრისას აცხადებს, ყოველივე ამის მიზეზი გამგეობის მიმართ მისი კრიტიკული დამოკიდებულება. რას ფიქრობს ამის შესახებ თავად გამგეობა, სიუჟეტი სპეციალურად მეცხრე არხისთვის რეზონანსის ჟურნალისტმა მარიო თარაშვილმა მოამზადა. ჩემი სასარჩელო მოთხოვნა არის სამსახურში აღდგენა. ახალგორის მოსწავლე, ახალგაზრდობის სახლის დირექტორი თამარ მეარაყიშვილი უკვე ერთი წელია სამსახურიდან გათავისუფლების მიზეზს იკვლევს. ამ საკითხის გამოძიებას ის სამართა დამცველი სტრუქტურებისგან ამაოდ ითხოვს. თამარ მეარაყიშვილი გათავისუფლების შესახებ ახალგორის გამგეობის ბრძანების ბათილაცნობას და სამსახურში აღდგენას მოითხოვს. 2010 წლის 27 დეკემბერს სამსახურიდან ვარ გათავისუფლებული. 2011 წლის 5 იანვარს დანიშნული ვარ წეროვანის დენთა დასახლებაში ახალგაზრდული სახლის მუშაკად და იქიდანაც ვარ გათავისუფლებული 6 თვის მერე დისციპლინის დარღვევის გამო, ანუ სამსახურში გამოუცხადებლობის გამო. მეარაყიშვილი მიიჩნევს, რომ საკითხის განხილვა განგებ ჭიანურდება. მისი თქმით, სამსახურიდან რომ უკანონოდ გაათავისუფლეს, ამაში თავად ნაციონალური მოძრაობის ლიდერებიც ეთანხმებიან. იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე პავლე კუბლაშვილსაც კი მიმართე წერილით, რომლისგანაც პასუხი მივიღე, რომ ჩემს მიმართ დარღვეულია შრომის
კოდექსი, ანუ კანონი და ასე მიწერილში მიჩნევს კიდეც რომ მიმართოს სასამართლოს. შეხ შირად აკრიტიკებ აღალგორის გამგეობას და არცნობ წეროვანის დევნილთა დასახლებას. როგორც მიარაყიშვილი ამბობს, ეს სიტყვები მას პირადად გამგებელმა ზურა ფიცხელაურმა უთხრა. მეცხრე არხმა სწორედ ფიცხელაურის ჩაწერასა და მან კი საკრებულოს თავმჯდომარესთან ავთანდილ ოჩიშვილთან გადაგვა მისამართა. ყველა აგებს თავის ხმელებაზე გასულს. მე რა უნდა გიხსნათ? ეს ჩეთარა შემოგვიტ რა შემოგვიტ? შემოგვიტას უნდა ხელოვნებას. მიარაყიშვილის ადვოკატი დიმიტრი ღონღაძე მიიჩნევს, რომ ახალგორის მოსწავლე ახალგაზრდობის სახლის დირექტორის სამსახურიდან გათავისუფლება კანონდარღვევით მოხდა და გადაწყვეტილება კომიკური არგუმენტებითაა გამყარებული. სასამართლო პროცესის ჩანიშვნა კი მისი თქმით შეგნებულად ჭიანურდება. აბსოლუტურად კანონდარღვევას აქვს ადგილები. კომედიურ სიტუაციას ემსგავსება მოპასუხებ ხარის მიმართ, ნიშნავენ ადამიანს თანამდებობაზე და ათავისუფლებენ თანამდებობიდან ისე, რომ მას არც აცნობებენ ამის შესახებ და უბრალოდ აქცაც არაბარებენ. ახალგორში მოსწავლე ახალგაზრდობის სახლს 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგაც არ შეუწყვეტია მუშაობა. სამსახურიდან გათავისუფლების მერე თამარ მიარაყიშვილმა ის როგორც არასამთავრობო ორგანიზაცია თავიდან დაარეგისტრირა. გაიმარტივე ცხოვრება, ასე ქვია პირობითად იმ ბარათს, რომლითაც სარგებლობა ავტორიზებული უმაღლესი სასწავლებლის სტუდენტებს პრეზიდენტის ინიციატივით 2012 წლის ივლისიდან შეუძლიათ. თუმცა დედაქალაქთან შედარებით საქართველოს სხვადასხვა ქალაქების სტუდენტები არათანაბარ პირობებში იმყოფებიან. ახერხებენ თუ არა ბარათით გათვალისწინებული ფასდაკლებებით სარგებლობას ქუთაისელი სტუდენტები და რამდენად გაუმარტივდათ მათ ცხოვრება. ნახეთ ჩვენი რეპორტაჟი ქუთაისიდან. პიროვნული იდენტიფიკაციის ბარათი, რომელიც საქართველოს გვაქვს, იმას ეწერება სიტყვა სტუდენტი და როგორც კი დაეწერება სიტყვა სტუდენტი, ამას მოყვება თავის მაგიური შედეგები. სტუდენტი თეისა მურჩაძე იმ რეალურ შედეგებზე ამახვილებს ყურადღებას, რომიდანაც ირკვევა, რომ სტუდენტური ბარათით გათვალისწინებული შეღავათებით სარგებლობას ის ქუთაისში ვერ ახერხებს. რა მოლოდინი უფრო მეტი იყო და შედეგად უფრო მცირესია დაიდო იმ ფასდაკლების საშუალებების, რომლებიც ჩვენ მოგვეცა სტუდენტებს, განსაკუთრებით კი ჩვენ ქალაქში, დედაქალაქისგან განსხვავებით არ არის არც ტრაფიკების ობიექტებზე და არც სატრანსპორტო საშუალებებზე ფასდაკლება. სტუდენტკარტ ჯიზე განთავსებული ინფორმაციის თანახმად, ბარათის მეშვეობით სტუდენტებს შეუძლიათ ისარგებლონ სხვადასხვა სახის ფასდაკლებით, როგორც სახელმწიფო სტრუქტურებში, ასევე კერძო კომპანიებში. შეღავათები გათვალისწინებულია ტრადიციულად სტუდენტებისთვის ყველაზე მეტად საჭირო სფეროში, ტრანსპორტით მგზავრობისას, თუმცა იმის გამო, რომ ქუთაისის ავტობუსებში არ არსებობს საკასო აპარატები, ხოლო მეტროიქ საერთოდ არ არის, ამ შეღავათებით სარგებლობა სტუდენტების სურვილის მიუხედავად ვერ ახერხებენ. ყველაზე საინტერესო იყო და არა მარტო ჩემს, ალბათ ქვიანა სტუდენტებისთვის ტრანსპორტი, საზოგადოებრივი ტრანსპორტი, იმიტომ რომ შეიძლება ითქვას, ეს სტუდენტებისთვის არის აქილევსის ქუსლი. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი ვიცი, ბევრი სტუდენტი, რომელიც ვერ დადის სასწავლებელში, მხოლოდ იმ პრობლემის გამო, რომ არ აქვს ელემენტარული გზის ფული. ზანდაგოტიაშვილი იმ შემთხვევას იხსენებს, როდესაც მან ერთ-ერთ ობიექტში ბარათის გამოყენება სცადა. სუპერმარკეტ აქსელს პოპუში ქუთაისში ეს გვაქვს და სამწუხაროდ ვერ ვისარგებლე და სიმართლე გითხრათ, ძალიან დამწყა გული, იმიტომ რომ ბატონო პრეზიდენტმა განაცხადა, რომ ნენდელა თითქმის ყველა კომპანია შემოვეთდება ამ პროგრამას, მაგრამ სამწუხაროდ ვერ დავინახე ეს. გაიმარტივე ცხოვრება, ეს სტუდენტური ბარათების მთავარი სლოგანია, თუმცა მათი მიღების შემდეგ სტუდენტებს ქუთაისში იგივე ხარჯების გაწევა უხდებათ, როგორც მანამდე. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა მრევლს თხოვნით მიმართა გააძლიერა, რომ ლოცვარათა საარჩევნო პერიოდმა მშვიდობით განვლოს. როგორც უწმინდეს მომდარეს მაილიამ მეორემ დღევანდელ საკვირაო ქადაგებისას ბრძანა, საქართველოში ახლა რთული პერიოდია და ქვეყანა არჩევნებისთვის ემზადება. უწმინდეს მომდარესმა წიგნის მნიშვნელობაზეც ისაუბრა პატრიარქი. ყოველ კვირას წიგნს დაასახელებს, ხოლო ხუთშაბათობით ახალგაზრდულ ცენტრში ამ წიგნის განხილვას ილია მეორე პირადად დაესწრება. უწმინდესის კურთხევით წიგნის განხილვა ტრადიციულ სახეს მიიღებს. ქადაგების დასასრულს პატრიარქმა ტრადიციულად რამდენიმე გვარი დაუცა ადუნელები, სულაძეები, ხვადაგიანები, ჯანიაშვილები და წულაიები. მე ვფიქრობ, რომ საქართველო ერთ-ერთი ქვეყანა, რომელიც სულ ბოლოს დგას წიგნის კითხვაში. ჩვენ არ ვიწუხებ თავს წიგნის კითხვით. ჩვენ ვართ მიჯაჭული ამ ინტერნეტზე და ტელევიზიაზე და ამ ტექნიკაზე, რადიოტექნიკაზე. და მე მინდა ასევე ვთქვათ, რომ ეხლა ესეთი რთული პერიოდია. საქართველო ემზადება არჩევნებისთვის.
და დააძლიერე ტყელი მასვა, რომ მშვიდობით გამოვლოს ამ პერიოდმა და ერმა აისვიოს ის, ვისაც ის საფლავის წინაშე ღვთისა. საპარლამენტო არჩევნებში ჟურნალისტების მონაწილეობასა და აკრედიტაციასთან დაკავშირებით რეგულაციები უცვლელი რჩება. ცესკოში აკრედიტაციის მისაღებად მედია საშუალებების განაცხადების მიღება არჩევნებამდე 3 დღით ადრე წყდება. ჟურნალისტებისთვის ცესკოში სპეციალური მედია ცენტრიც იმუშავებს, საიდანაც მედიის წარმომადგენლები არჩევნების პროცესს გააშუქებენ. ჟურნალისტთა ნაწილს აკრედიტაცია ჯერ არ გაუვლია. მედიის წარმომადგენლები 2008 და 2010 წელს ჩატარებული არჩევნების დროს მუშაობის პროცესში ხელშეშლის ფაქტებზე საუბრობენ. მათი მედია აქვთ, რომ წლევანდელი საპარლამენტო არჩევნები ნაკლები დარღვევებით ჩაივლის და მათთვის ხელშეშლის ფაქტებს უცხებათა შორის კომისია გააკონტროლებს. რუსუდან მაჩაიძეს ცესკოში აკრედიტაცია ჯერ არ გაუვლია. გაზეთ რეზონანსი ჟურნალისტი არჩევნებს 2003 წლიდან აშუქებს. იხსენებს, რომ 2003 წლის არჩევნების გაშუქებაში ხელშევარდაძის ხელისუფლება უშლიდა. 2008 წლის საპარლამენტო არჩევნებში კი ნაციონალური მოძრაობა. როგორც კი დაინახა და შე რაღაცას იწერ, რაღაცას ისეცას იღებ, რაც მათ არ მოწონდათ, იმ წუთში მიდიოდა გადაღებული სტარტმევა, ფიზიკური ზეწოლა. საჭიროა, რომ მაქსიმალურად იქნეს დაცული ჟურნალისტების უფლებებიც და არ მოხდეს მათთვის ხელი შეშლა. ამ შემთხვევაში უგულისხმობ ისევ უბნებზე მუშაობის პროცესს. არჩევნების გასაშუქებლად ჟურნალისტებს წინასწარ რამდენიმე პროცედურის გავლა მოუწევთ. ცესკოში განმარტავენ, რომ აკრედიტებულ ჟურნალისტებს არჩევნების პროცესის გაშუქება უბნებზე შეეძლებათ და სპეციალურად შექმნილი მედია ცენტრიდანაც. იმ პრესისა თუ მასობრივი ინფორმაციის საშუალებებს, რომლებსაც აკრედიტაცია ექნებათ მინიჭებული, მათ შეუძლიათ რომ ნებისმიერ დროს მობძანდნენ და იმყოფებოდნენ მედია ცენტრში და გააშუქონ ყველა ის პროცესი, რომელიც აქ ან ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში იქნება. კახეთის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი გელამ თივლიშვილი იხსენებს, რომ აკრედიტაცია წინა არჩევნებზეც გაიარა, თუმცა კენჭისყრის დღეს უბნებზე მუშაობა მაინც რთული აღმოჩნდა. ისევე როგორც 2008 წლის საპარლამენტო არჩევნებზე, ასევე 2010 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე იყო ძალიან ბევრი ზეწოლის ფაქტი ჟურნალისტების მიმართ. კერძოდ იყო ხელშეშლა, თავდასხმა, გადაღებული მასალების წართმევა, ვიდეოკამერის და ფოტოკამერის წართმევა, ასევე საუბნო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეები, როგორც წესი ძალიან ბევრი სოფელში საუბნო საარჩევნო კომისია და უბანი საარჩევნო უბანი არის განთავსებული სკოლის შენობაში ხოლმე და რაც კი ხელში მოხდებოდა, ეს იქნებოდა სკამი, მაგიდის მერხი თუ მერხთან მიმდგმულის გამი ყველაფერს ისროდნენ. მედია ორგანიზაციებზე ცესკო აკრედიტაციებს ულიმიტოდ გასცემს, თუმცა ერთ მედია საშუალებას თითოუბანზე მხოლოდ 3 წარმომადგენლის ხოლის უფლება ექნება. ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის სოფელ კარტუბანში მცხოვრები 80 წელს მიღწეული სოციალისტური შრომის გმირის სათო გაფრინდაშვილი უკანონოდ შეწყვეტილი სოციალური დახმარების აღდგენას ითხოვს. 30-ლარიანი შემწეობა მარტოხელა მოხუცი მიზეზით შეუწყდა, რომ მას მეზობელმა სიმინდის გარჩევაში გასამრჯელოდ 5 ლარი გადაუხადა. სოციალურმა სამსახურმა სათო გაფრინდაშვილს განუმარტა, რომ ის უკვე დასაქმებულია და სიღარიბის ზღვარს ქვემოთ მყოფ ადამიანების რისკს აღარ განეკუთვნება. ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის სოფელ კართუბანში მცხოვრები 80 წელს მიღწეული სოციალისტური შრომის გმირი სათო გაფრინდაშვილი წლებია უკიდურეს სიღარიბეში ცხოვრობს. იმისთვის, რომ პური ეყიდა ყველა ჯილდო და მედალი გაყიდა. სათო გაფრინდაშვილს შრომის გმირის დამადასტურებელი ვარსკვლავიც გასაყიდათ აქვს გამზადებული. მარტო ეს გადამჩაშვილო, ამას შევალიეთ ჩემი ჯანი და ღონე. ესეც უნდა გავყიდო ახლა, რა პეშიერი ხوار მოუკდებიდე და არა. 100 ლარიანი პენსია სათო გაფრინდაშვილს წამლებისთვისაც არ ყოფნის. ერთადერთი 30 ლარიანი დახმარება კი მას შემდეგ შეუწყდა, რაც სოციალურ აგენტთან განაცხადა, რომ მეზობლებმა სიმინდის გარჩევაში დახმარებისთვის გასამრჯელოდ 5 ლარი გადაუხადეს. რუავედი ვიკითხე, პოლისაც მოგიხსნით, აღარც პოლისი მეგეცემაო, იმიტომ რომ დასაქმდი შენ უკვეო და არ უნდა დასაქმებულიყავიო. რახან მე ვთქვი, რომ მეზობლებს ხან სიმედის ჩევაში, ჩემი ფშნაში ვეხმარები, ხან ბუმბულის წესვაში და ხუთმანეთ მაძლევენ მეთქი, ჩემი ალალი გული ვთქვი. სათო გაფრინდაშვილი მარტო ხელაა და თავს ოროთახიან სათავსო საფარებს. უმძიმესი პირობების გამო ხშირ შემთხვევაში ის ვერ ჩუქის გადასახად სიხდის და ვერც ზამთრისთვის საჭირო შეშასყიდულობს. 30 ლარიანი დახმარების შეწყვეტის შემდეგ კი მარტო ხელა მოხუც სამედიცინო პოლისიც გაუქმდა. განმარტებისთვის მან ლაგოდეხის სოციალურ სამსახურს მიაკითხა, თუმცა სოციაგენტებმა 80 წელს მიღწეული შრომის გმირი თბილისში გადაამისამართეს. ლაგოდეხს რომ მიმართი, ასე მითხრადე და რა ვქნა, იქიდან არის დარეკილი ზეიდანაო. გავყიდე შვილო ორი ქათამი. წევედი ადმინისტრაციაში, პრეზიდენტის ადმინისტრაციაში. მივედი იქა, ვიყვირედე და
მანახეთ შემახტერეთ ეს კაცი მალაპარაკეთ რომ რაც მამიხსნეს თემი სოციალური დახმარება მეკუთვნის და რაც მამიხსნეს მეთქი სამოქალაქო აქტივობების ცენტრის წარმომადგენლები რომლებიც უკვე მეორე წელია კახეთსა და მცხეთა-მთიანეთის რეგიონებში სიღარიბის ზღარს მყოფი ოჯახების მონიტორინგის და ადვოკატირების პროექტს ახორციელებენ აცხადებენ რომ უკანონო შეწყვეტილი სოციალური დახმარების ათეულობით ფაქტი გამოავლინეს ასეთი მძიმე პირობები როცა აქვს და სააგენტო ამოჯახებს უწყვეტს არსებულ შემწეობას ეს ვერანაირად ვერ იქნება ვერც სამართლიანი არის და ვერც კანონიერი არის აბსოლუტურად უსამართლო და უკანონო სათო გაფრინდაშვილის საკითხზე სოციალური მომსახურების სააგენტოს რეგიონულ სამსახურში კომენტარს არაკეთებენ შემწეობის გარეშე დარჩენილი შრომის გმირი კი პროტესტის გამოხატვას პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან გეკმავს გორის რაიონის სოფელ ველებს 20 წელზე მეტია ელექტროენერგია არ მიეწოდება ადგილობრივებს უცხლობაც აწუხებს. ხელისუფლების უყურადღებობით კი სკოლა და სამედიცინო ცენტრი მთლიანად დაინგრა. გორიდან სოფელ ველებამდე 10 კილომეტრია. ამ მანძილის გავლა ველებელებს ფეხით უწევთ. მოსახლეობის განცხადებით გზის აღდგენითი სამუშაოებისთვის მიმდინარე წელს 2000 ლარი იყო გამოყოფილი. ამ თანხით კი მხოლოდ რამდენიმე უმნიშვნელო სამუშაო ჩატარდა. ბოლოს აიგზა ითომ გააკეთეს და არ გააკეთეს. 2000 იყო. გამოყოფილი და გააკეთეს 1-2 ის 2 იმაში ის ჩაყარეს ტალახი რა მიწაი და მორჩა იმითი გაკეთება ვინდა გვინიშნავს ავტობუსი მაგრამ ფეხით დავდივართ მოვდივართ ბევრჯერ გავასაჩივრეთ მაგრამ არაფერი ფაშუშას რო ვყიდულობ ბაზარზე რო შევდივარ დაფცინი ახუმი ახალგაზრდები ბაბო რომელ საუკუნეში ვცხოვრობ ნიკოლოზინ დროინდელ საუკუნეში მითქი აი მომიგრებ ვიტყვი ხომ არა გვაქვს და რა წალზეც შარშან შლანგები იყიდეს და ჯერ არ გაკეთებულა რაღაც პატარწყრილი შლანგები იყიდეს იმაზე რომ ველებში დენი არ არის სოფელში შემორჩენილი დამპალი ხის ბოძები და დაწყვეტილი ელექტროსადენები მეტყველებს თუმცა დალიქისიშვილს ელექტროენერგიის პრობლემაზე მეტად უწყლობა აწუხებს ის წყალს დღეში რამდენჯერმე შორი მანძილიდან ეზიდება ველების გამგებლის ზაზა სადაღაშვილის განცხადებით სოფელთან მისასვლელი გზა უკვე გაკეთებულია სოფლის ელექტროენერგიით მომარაგება კი 2003 წლამდე იგეგმება სადაღაშვილის თქმით გამგეობამ ადგილობრივ მოსახლეობას წყლის პრობლემის მოსაგვარებლად პლასმასის მილები გადასცა კონკრეტიაში არის, იმიტომ რომ ის ტექნიკას ვერ ვამუშავებ, ხევები არის და ესეთი ოკრო-ოკრო გზები არის, ვერ გამიბრის ის ტექნიკა. იქ უნდა გაკეთდეს ხელით. და მაგას თქვენს რომ ჩვენ თვითონ გავაკეთებ თუ გადეს ეგრეთი პირობა და აი გავიდა რამდენიმე თვე და უცხოთ არიან ისევ, იმიტომ რომ ეზარებათ მუშაობა და გამოსვლა არ უნდა და მე რენებს დაიგზელებენ ხოლმე რომ ეს არ აგვაქვს, ის არ აგვაქვს. მაგაში ბევრამეში ეგენის წყვია. ამჟამად სოფელ ველებში მხოლოდ 11 ოჯახი ცხოვრობს. სოფლის მცხოვრებლების განცხადებით გაუსაძლეს საცხოვრებელ პირობებს მხოლოდ იმიტომ ეგუებიან, რომ მათ წასასვლელი არ სადაგვთ. თბილისის საერთაშორისო მუსიკალურ ფესტივალს მასპინძლობს ფესტივალი მოგზაური ნოტები დღეს კუსტბაზე გაიხსნა. 11 ქვეყნის 50-მდე ახალგაზრდა მუსიკოსი კონცერტებს ცნობილი პედაგოგების ხელმძღვანელობით მართავენ. ფესტივალს სამი უცხოელი დირიჟორი უძღვება ფესტივალის მხარდამჭერი და თანაორგანიზატორი გახლავთ თბილისის ზაქარია ფალიაშვილის სახელობის სამუსიკო სკოლა ნიჭიერთა აცლედი და მასთან არსებული საქართველოს სამუსიკო ხელოვნების მხარდაჭერისა და განვითარების ფონდი. კუსტბა დიბისი გალერეა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის თეატრი ეს ის საფესტივალო სივრცეები სადაც 12, 13 და 15 აგვისტოს მოგზაური ნოტების ფარგლებში სოფლის სხვადასხვა ქვეყნის ახალგაზრდა მუსიკოსები კონცერტებს გამართავენ. Traveling Notes originated in 2007. მოგზაური ნოტები 2007 წელს დაარსდა ფესტივალი კლასიკური მუსიკის პოპულარიზაციას ემსახურება. მოხარული ვარ რომ წელს საქართველოში იმართება. ფესტივალში 11-დან 21 წლამდე მუსიკოსები მონაწილეობენ, მათ შორის ბევრი ძალიან ნიჭიერია. მათ დიდი მომავალი აქვთ. მოგზაური ნოტები 5 წელი აღკვემ სოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში ამოგზაურებს მუსიკოსებს. ამ პერიოდში ფესტივალი ბელგიაში, ამერიკაში, პერუში, კოლუმბიასა და სომხეთში ჩატარდა. Tonight it's basically a pops concert. დღეს პოპულარული მუსიკის კონცერტია მორიკონეს და ლაღიძის შემოქმედებას ასრულებენ მუსიკოსები. ძალიან ნიჭიერი თაობაა ეს ფესტივალი, კარგი შესაძლებლობაა ახალგაზრდებისთვის. ის აძლევს მათ შანსს, რომ ორკესტრთან ერთად დაუკრან. ზოგიერთი კომპოზიცია საკმაოდ რთულია, მაგრამ არაჩვეულებრივად გაართვეს თავი. ნიჭიერ თაწვეძი ზაქარია ფარიაშვილის პირველ ცენტრალურ სამუსიკო სკოლაში ვუკრავ ვიოლინოზე დღეს ვუკრავთ რევაზ ლაღიძის საჭიდაოს
ვუკრავთ დანსონ ნომერ 2-ს. მე ამ კონცერტში მონაწილეობას ვიღებ როგორც წერონის მესამსაჯორ სკოლასთან არსებული სასულე ორკესტრის წევრი. ჩვენ ძალიან გვეხარია რომ ამ ფესტივალზე მონაწილეობთ. ასევე ძალიან საპასუხისმგებლოაშიც რომ ამერიკელ და საერთოდ სხვა პროფესიონალებთან ერთად გვიწევს დაკვრა და შევესწრებით ჩვენი ორკესტრი მაქსიმალურად კარგად წარმოადგენს. კონცერტის დაწყებამდე მუსიკოსები რეპეტიციებს გადიოდნენ, მათ შორის უკვე გამოცდილი მონაწილეებიც იყვნენ. It's wonderful. It's an incredible experience. Great. ძალიან კარგ გამოცდილებას ვიღებთ. რთულია ზოგჯერ დაუკრა იმ ხალხთან, რომლებთანაც მანამდე არ დაგიკრავს, მაგრამ მუსიკის საერთაშორისო ენა გვეხმარება ბარიერების გადალახვაში. ფესტივალი მოგზაური ნოტები ხვალ TBC გალერეაში გადაინაცვლებს, სადაც მუსიკოსები სხვადასხვა ჟანრის კომპოზიციებში ასრულებენ. მოგზაური ნოტები საქართველოს 15 აგვისტოს დაემშვიდობება, სად გამართება ფესტივალი მომავალ წელს, ეს ჯერ კიდევ უცნობია. დღესთვის სულ ეს იყო, მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.